დილამშვიდობისა დღეს 25 დეკემბერია, ორშაბათი, პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი. დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელს იხსენიებს, ყველას გილოცავთ დიდი წმინდანის ხსენებას. მეც გილოცავთ და მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მადლობას გადაგიხდით იმისათვის, რომ დღევანდელ დილას ჩვენთან ერთად იწყებთ. შეგახსენებთ, რომ დღევანდელ გადაცემას ჩვენ ელისაბედ აბულაძე და გიორგი მერებაშვილი გაუძღვებით. იმედი გვაქვს, რომ მომდევნო საათნახევრის განმავლობაში ჩვენთან ერთად იქნებით. დღეს საქართველოს უახლეს ისტორიაში უმნიშვნელოვანესი თარიღია. დღეს 40 წელი შესრულდა უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის საპატრიარქო ტახტზე აღსაყდრებიდან. გულოცავთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, განთიადის შემოქმედებითი ჯგუფი და ბუნებრივია საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება, ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს უსურვებთ მის უწმინდესობას. უერთდები მეც მილოცვას და უფალს შევთხოვთ პატრიარქის მრავალჟამიერ სიცოცხლეს. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, ალბათ ხვდებით და ბუნებრივიც არის, რომ დღეს მთლიანად მისი უწმინდესობის ამ მნიშვნელოვან თარიღს დაეთმობა გადაცემა. თუ ვინ ისაუბრებენ სტუდიაში, ამას მე და ელისაბედი ერთად მოგახსენებთ. კრწანისის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბესარიონ მენამდე შემოგვიერთდება ცოტა ხანში. ჩვენი სტუდიის სტუმარი ასევე იქნება საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის სახელობის უნივერსიტეტის რექტორი და წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ადამ ახალაძე და გადაცემის ბოლოს შემოგვიერთდება კარდიოლოგი პატრიარქის პირადი ექიმი ქალბატონი გულიკო ჩაფიძე, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენი პატრიარქის შესახებ ისაუბრებს. ჩვენ მთელი კვირის მანძილზე გთავაზობდით და დღესაც არ დავარღვევთ ამ ტრადიციას. საზოგადოებისთვის ცნობილი და საყვარელი ადამიანები მის უწმინდესობას ულოცავენ ამ მნიშვნელოვან თარიღს და გადაცემის მსვლელობისას სხვადასხვა ჩანაწერებს და ინტერვიუებს შემოგთავაზებთ. გთავაზობთ უკვე მილოცვებს და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში ცოტა ხანში დაგველოდეთ. ჩვენო პატრიარქო, ჩვენო საყვარელო ადამიანო, გილოცავთ ამ ღირსშესანიშნავ თარიღს და მინდა მოგილოცოთ ყველაფერი, რაც კი წინ მოდის, ჩვენი თარიღები, ახალი წელი, თქვენი დაბადების დღე, დიდხან სიცოცხლე, ყველაზე მთავარი თქვენთვის და ჩვენთვის არის თქვენი ჯანმრთელობა და დიდხან სიყავით ჩვენს გვერდით. ყველას გვაქვს თქვენი იმედი, ამიტომ თქვენ უნდა იყოთ დიდხანს ამ ქვეყანაზე. ჩვენო პატრიარქო, გილოცავთ საიუბილეო თარიღს. თქვენ ხართ ჩვენი სულიერი მამა, რომელიც ყველა ვართ თქვენზე დამოკიდებული. ბედნიერები ვართ, რომ ასეთი პატრიარქი ყავს. და მინდა მოგილოცოთ უკეთესი წელი ყოფილიყოს. პირველ რიგში ჯანმრთელობა გისურვოთ და ბედნიერება.
გულოცავ ჩვენს პატრიარქს აღსაყდრებიდან 40 წლის იუბილეს პირველ რიგში რა თქმა უნდა ჯანმრთელობას უსურებ, სიმშვიდეს უსურებ, მისი გული ყოფილიყოს გახარებული, იმას რასაც ლოცავს თვითონ თავისი კეთილი გულით ჩვენს ქვეყანას, მინდა რომ ყველაფერი აუხდეს და ასე თქვა ჩვენი კარგად ყოფნის, ყველას კარგად ყოფნით მანაც გაიხაროს. და ჩემი პირადი დამოკიდებულება ესეთია, რომ ყველა ადამიანი, განსაკუთრებით ალბათ პატრიარქი, როცა უდიდეს ნაწილს ყოველ შემთხვევაში ქვეყნისა უყვარს ეს ადამიანი, პატივსცემს და ძალიან დიდ სითბოს გამოხატავს, ამ ადამიანმა ეს ყველაფერი დაიმსახურა. ისე არ ხდება. სიკეთეს დამსახურება უნდა და სიყვარულს დამსახურება უნდა და ეს სიყვარულით კეთდება მხოლოდ და სიკეთით. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ მოულოცო ჩვენ უწმინდეს და უნეტარეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს აღსაყდრების 40 წელი და დაბადების 85 წელი. ძალიან დიდი ბედნიერებაა მთელი ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ჩვენ ესეთი პატრიარქი ყავს. მე საერთოდ ვთვლი, რომ მე ვარ ბედნიერი, რომ მე ღმერთმა გამაჩინა იმ ეპოქაში და იმ დროს, როცა ჩვენი უწმინდესი საქართველოს პატრიარქია და მე ამ პერიოდში მომიწია ცხოვრება და მისი მედროვე ვარ. ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და დიდი ბედნიერება. ყოველი შეხვედრა ჩვენ პატრიარქთან არის საოცარი სიხარული ჩემთვის და აი მთელი სიყვარულის გამოთქმა მის მიმართ ალბათ სიტყვები არ მეყოფა, რომ ჩემი დამოკიდებულება გამოვხატო. და ვთვლი, რომ ჩვენ ერს ძალიან გაუმართლა. მე მინდა, რომ რაც შეიძლება დიდი ხანი ყვავდეს ჩვენი უწმინდესი, ჩვენს გვერდზე, უსურვო მას ჯანმრთელობა, უსურვო მას ძალა, რომ ღმერთმა მისცეს მას ძალა, მოთფინების, ძალა ამ ყველა ტკივილის და გადატანის, ყველა პრობლემის მოგვარების და ჩვენ ყოველთვის თქვენ გვერდზე ვიქნებით. ძალიან გვიყვარხართ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით და წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, შემოგვიერთდა წმინდა თამარ მეფის სახელობის უნივერსიტეტის რექტორი და წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი და არქიმანდრიტი ადამ ახალაძე. დაგლოცეთ მამაო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი და გილოცავთ, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღესასწაულს. დღევანდელ დღესასწაულს ვლოცავ სრულიად საქართველოს და თლად მართლმადიდებელ ეკლესიას ეს არის გამორჩეული დღე, როდესაც ჩვენ ყველას გვიხარია, რადგან ხილულად არის ღვთისწყალობა ჩვენთან. პატრიარქობის 40 წლის თავი. ეს ეკლესიის ისტორიას არ ახსოვს. დიახ. მამაო, თქვენ სანამ გახდებოდით სასულიერო პირი, ეწეოდით სატელევიზიო მოღვაწეობას. დიახ, მათ შორის. და როგორც ვიცი, თქვენ გადაღებული გაქვთ 2 ფილმი პატრიარქის შესახებ. ერთი ფილმი, როდესაც გახდა შესრულდა 20 წლის თავი პატრიარქის აღსაყდრებიდან და მეორე ცოტა მოგვიანებით კიდევ 8 წლის შემდეგ, ანუ 28 წლის თავზე. პირველ ფილმზე მინდა ჯერ გკითხოთ, რა იყო თქვენი სათქმელი პატრიარქისადმი მიწყვნილ პირველ ფილმში, როგორ შეაფასეთ თქვენს ფილმში ის 20 წელი და რაზე გააკეთეთ აქცენტები? ეს იყო 20 წლის წინ. დიახ. და ხშირად დღევანდელი გადასახედიდან სხვანაირი საქართველოს და სხვადასხვა ეკლესია ახსოვს ხოლმე ადამიანებს. ამიტომაც არის ძალიან კარგი ჩვენ ამგვარი დოკუმენტური და გრებათ მხატვრული ნაწარმოებებით შევქმნათ, რომელიც გვიამბობს იმის შესახებ, რა ხდება და რა არის 20 წლის წინ. ჩვენ განსხვავებულ გარემოში ვცხოვრობდით, ყველაფერი განსხვავებული იყო. როდესაც ამ ფილმს ჩვენ ვამზადებდით მაშინდელი ტელევიზიის პირველ არხზე, ეს იყო მოვლენა, ყველას ყურადღების ცენტრში ვიყავით. თუმცა ეს იმას არ ნიშნავდა, რომ ვინმე ფიანდას გვიგებდა და ადვილი იყო ამ ფილმის გაკეთება, რადგან ის გამოყოფილი წუთები, რომლებიც ჰქონდა ხოლმე სამონტაჟოებში, ამისათვის საკმარისი არ იყო, მაგრამ ჩვენი კოლეგები გვითმობდნენ თავიანთ სამუშაო დღეს და აი ასე კადრ მოვახერხეთ ის, რომ შეგვექმნა ეს ფილმი, რომელიც რითი გამოირჩეოდა იმით, რომ ეს იყო ძალიან თბილი, შინაურული, აი მუსიკალურ ტერმინს თუ გამოვიყენეთ, ეს კამერული სატელევიზიო ფილმი იყო, რომელმაც პირველად
წარუდგინა მაყურებელს, ადამიანებს პატრიარქი თავისი აზრებით, ფიქრებით, პატრიარქი, რომელსაც უყვარს მუსიკა, რომელიც ხატავს და ზოგადად ხელოვნება უყვარს ძალიან. ჩვენთან შემოდიოდნენ ადამიანები და გვეკითხებოდნენ, რატომ ყვებით ამას? ნუ თუ მართლა ასია და ამ ფილმში ჩვენ უხვად წარმოვადგინეთ ეს მასალა. მოდიოდნენ რეჟისორები, მოდიოდნენ რედაქტორები ტელევიზიის და ეს მაშინ ერთგვარი მოვლენა იყო. მადლობა ღმერთს, რომ პრემიერა სწორედ 25 დეკემბერს გაიმართა სატელევიზიო პრემიერა და აი ამ ფილმით ჩვენ ადამიანებს უბრალოდ ვუთხარით, რომ ჩვენ გვყავს სულიერი მამა, დიახ მამა, კათოლიკოს პატრიარქი, რომელსაც მთელი ეკლესია აბარია, მაგრამ ის ვინც არის დიდი მეუფე ყოველთა ქართველთა. აი ესე მოიხსენია ჩვენ ამ ფილმში და ამით დამთავრდა მილოცვა და ჩვენი იმედები და სიხარული. ამ ფილმის ბოლო ფრაზა იყო დიდო მეუფეო, ყოველთა ქართველთაო. ეს გამოძახილი იყო იმ დამოკიდებულებისა, იმ სიტყვებისა, რომელიც ჩვენ გვესმოდა პატრიარქის ქადაგებებში, ის რასაც გვასწავლიდა, გვმოძღურავდა და ასე გზრდიდა დღიდან დღემდე, კვირიდან კვირამდე, ქადაგებიდან ქადაგებამდე. მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ აი ამ გადასახედიდან ჩვენ გვიხარია, დღეს გადასახედიდან, რომ შემორჩა ისტორიას ეს ფილმი. 8 წლის შემდეგ, ასევე როგორც ელისაბედმა აღნიშნა, ისევ უწმინდესის შესახებ გააკეთეთ ფილმი, თქვათ აი რა განსხვავება იყო, ბუნებრივია დროის მხრივაც იყო განსხვავება და თქვათ აი კიდევ რაზე გააკეთეთ აქცენტი შემდგომ ფილმში. ეს არის 2005 უკვე ალბათ, ხო? ესე გამოდის. 2005-ში გააკეთდა და საბოლოოდ კინოსტუდია ქართული ფილმის, დოკუმენტური ფილმების სტუდიაში და აი მიღებისა და ეგრეთ წოდებული წარმოების თარიღი თუ ნახავთ ფილმოგრაფიაში არის 2006 წელი, როდესაც საბოლოოდ ფილმი სამნაწილიანი დოკუმენტური ფილმი. პირველი ფილმის სახელწოდება იყო უბრალოდ პატრიარქი. აი ჩვენ გვეხდება საშუალება, რომ ამ ფილმის თანამედროვე ვარიანტი ციფრული დავამზადოთ და მოგაწოდოთ თქვენ. აი ხრუბლების ფონზე, ცის ფონზე ამოდიოდა ეს სახელი. მეორე ფილმს ქვია პატრიარქობის ჯვარის მტვირთველი. ეხლა უკვე სხვა გადასახედიდან შევხედეთ ამას ყველაფერს. ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე აშენებულია სამება და მსახურება მიდის ამ ტაძარში. და აი ბოლო კადრები, რომლებიც გვქონდა დოკუმენტური და როდესაც მთავრდებოდა ეს ფილმი, ეს იყო გუმბათზე ჯვრის დადგმა, ჯვარი, როდესაც მიაქვთ ელიას მთის იმ ადგილას, სადაც სამება არის აშენებული. ეს იყო ერთგვარი შეჯამება იმისა, თუ რა მოხდა. ეს იყო საუბარი იმაზე, თუ რა მდგომარეობაშია ჩვენი ეკლესია, როგორი აღმავლობის გზას დაადგა. აი პირველი ფილმი თუ უფრო კამერული იყო, ეს იყო საკმაოდ მაჟორული და გამომხნევებელი ფილმი, რომელიც ნამდვილად შეესაბამებოდა იმ სიტუაციას, იმ მდგომარეობას, რომელიც მაშინ იყო. ჩვენ განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთეთ ამ ფილმში, მახსოვს გავიხსენეთ შედარებისათვის 1989 წელი, 9 აპრილი და კიდევ ერთხელ შევახსენეთ ადამიანებს იმის თაობაზე, თუ რაგვარად უხდება პიროვნებას ამა თუ იმ ეპოქაში შეასრულოს ისეთი როლი, რომელსაც სხვა ვერავინ ვერ შეასრულებს. და ასეთი იყო 9 აპრილი. აი პირველ ფილმში კი ჩვენ გავიხსენეთ ერთი გამოცდილი და ბერისა და ძალიან ცნობილი სასულიერო მოღვაწის სიტყვები, როდესაც მას კითხეს, რომ რაგვარად უნდა იყოს დამოკიდებულება პატრიარქის მიმართ. ჩვენ შვილებმა რა უნდა გავაკეთოთ? მან თქვა, რომ დაიხსომეთ ერთი რამ, მოусმინეთ და მიხსევით მას. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი მთის ძირში ვდგავართ და აქედან ვუყურებთ ქვეყნიერებას, სამყაროს. ხოლო პატრიარქი დგას მთის მწვერვალზე და იქიდან იცქირება. დაუჯერეთ და მიხსევით მას. და ჩვენ წლებმა გვიჩვენეს, რომ ყოველთვის როდესაც ჩვენ ვიყვებოდით პატრიარქს, უფალი გვაძლევდა მშვიდობას, მადლს
სიკეთეს და აი მოვედით დღევანდელ დღემდე, რისთვისაც მადლობთ კიდეც უფალ ღმერთს. ძალიან ბევრი სასულიერო პირი იყო ამ კვირის განმავლობაში, წინა კვირის განმავლობაში ჩვენ საუბრობდით მის უწმინდესობაზე და ბევრმა აღნიშნა, რომ პარალელები შეიძლება გავავლოთ ძველი აღთქმის მამამთავრებს, დიდ მამებს შორის და პატრიარქ ილია მეორეს შორის იყო საუბარი, რომ როგორც მოსე წინასწარმეტყველმა ატარა ებრაელი ერი ეგვიპტეში 40 წელი, ასე გვიწვის წინ ჩვენი პატრიარქი და ასე შემდეგ. თქვენ ბრძანეთ, რომ უნდა დაუჯეროთ და მიუყვეთ მას, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რას გვეტყვით? ხშირად ხომ არ არის ხოლმე ჩვენი სიყვარულის გამოხატულება მხოლოდ სიტყვები. რამდენად ჩვენ საქმით ვადასტურებთ, რომ გვიყვარს მართლა პატრიარქი? აი რა შეგიძლიათ დღეს გითხრათ უკვე 40 წლის თავზე ამის შესახებ? ნამდვილად მართებული არის ასეთი შედარება, მით უმეტეს ჩვენ გუში წმინდა მამათა და მართალ მამამთავართა დღესასწაული გვქონდა და გავიხსენეთ ჩვენი კაცობრიობის მამამთავრები და ჭეშმარიტად თავისი მოღვაწეობით უწვიდესი მათ რიცხვს უერთდება. რატომ ხდება ასე? როდესაც ჩვენ ყოველთვის არ ვიქცევით ისე და არ ვაკეთებთ იმას, რაც უფრო უკეთესი იქნებოდა. ეს არის ის, რაც კაცობრიობას კარგად ახსოვს და ყოველ ეპოქაში მეორდება უფრო სწორად ყველა თაობის და ყველა ადამიანის ცხოვრებაში. ეს არის ის საოცარი, რასაც მამაშვილობა ქვია, როდესაც მამა არის მზრუნველი, მოსიყვარულე, ბრძენი, სოდნე. რა თქმა უნდა, ამას ჩვენ მოვვითხოვთ კიდეც. და ჩვენ კი უძღები შვილები. ვართ შვილები, როდესაც გვინდა ახალი რაღაც გავაკეთოთ, რომელსაც სისხლი უჩქებს ძარღვებში, რომელსაც ეს ყველაფერი გასავლელი აქვს და ვიდრემდის შვილი არ დადგება მამის ადგილას, რა თქმა უნდა, უჭირს კიდეც. ამიტომაც აქედან მოდის ის დიდი სიყვარული და დიდი მიმტევებლობა, რომელსაც უწვიდესი გამოიჩენს ხოლმე. და რა თქმა უნდა, როდის ხდება ხოლმე განაყველა შვილი ვთქვათ ერთნაირად იქცევა, არა, საჭირო არის აღზრდა, ჩამოყალიბება, სიყვარულის ჩანერგვა თავიდანვე და მაშინ ოჯახებში სხვანაირი მამაშვილობა გვაქვს ხოლმე. აი როგორებიცა ვართ ჩვენ ოჯახებში, როგორიც არის ჩვენი დამოკიდებულება უფროსი თაობისადმი, ასე ვახორციელებთ იმ ერთ-ერთ ყველაზე უმნიშვნელოვანეს ცნებას, რომელზედაც ასე ხშირად ამახვილებს ყურადღებას პატრიარქი. პატივი ეცი დედასა შენსა და პატივი ეცი მამასა შენსა, რაც ძალიან ბევრ და უფრო ღრმაში ნარსის მომცველია, ვიდრე უბრალოდ საკუთარი მშობლების პატივისცემა. აღზრდა, განათლება და კულტურა, ის რაც შეცვლიდა ჩვენი ერის ცხოვრებას. მამა ადამ ელისაბედმაც აღნიშნა, რომ ჩვენ ამ დღეების მანძილზე უამრავ სტუმართან მოგვეცა შესაძლებლობა მხოლოდ მის უწმინდესობაზე გვესაუბრა და ყველა მათგანი სხვადასხვა რამზე აკეთებდა აქცენტს, როცა ასე ვთქვათ პატრიარქის მოღვაწეობას აჯამებდა თუ საუბრობდა ზოგადად პატრიარქის მოღვაწეობაზე. აი თქვენ რაზე შეგიძლიათ გააკეთოთ აქცენტი? ვთქვათ, აი რას გამოარჩევდით იმ უამრავი თვისებიდან მართლაც, რომელიც მის უწმინდესობას ახასიათებს? აი თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, ვთქვათ, რაც ასე გაოცებთ ამდენი წლის მანძილზე ბუნებრივია თქვენ მასთან ახლო კონტაქტი გაქვთ და საინტერესოა თქვენი შეხედულება აი ამ გადასახედიდან. ეს არის განჭურვება იმისა და მერის ცხოვრებაში განხორციელება, თუ როგორ შეიძლება ადამიანმა თავის აზრებში, ფიქრებში და მერე მოქმედებაში დაიცვას, ამას ფილოსოფიაში ქვია თანაბარ შეწონილობა, ღვთისნების, ხილული აუცილებლობის და მოსალოდნელი საფრთხეების, რა თქმა უნდა მათი თავიდან აცილების. ეს არის ის უდიდესი სიბრძნე, რომელიც გამოსჭვივის პატრიარქის მიერ გადადგმულ ნაბიჯებში. და რისი დატევაც ამიტომ უჭირს ხოლმე ჩვეულებრივ ადამიანებს. ჩვენ ერთს ხედავთ, ანუ ხილულ აუცილებლობას, მაგრამ ვერ ვხედავთ ღვთისნებას, ხშირად იმოსალოდნელ საფრთხეებსაც, არა და მაინცსა და მაინც გვინდა რომ აი ის ხილული რაც არის ის იქნეს ასე. ამიტომაც იწვევს ხოლმე ადამიანებში ეს ეჭვს, ფიქრს, რატომ ასე და არა სხვანაირად. ეს არის ის პატრიარქალური სიბრძნე, რომელსაც კაცობრიობა დღევანდელ დღემდე მოიყვანა. მაგრამ აი პირველი 20 წელი იყო სრულიად სხვა გამოწვევები, სხვა ბრძოლები.
აი ეს ბოლო წელი სხვა გამოწვევებისა და სხვა განსხვავებული სრულიად რაღაც იმ ბრძოლების ეპოქა არის, რაც მოიტანა გლობალიზაციის პროცესმა და სხვა თანამედროვე პროცესებმა. ახლა რომ აკეთებდეთ, იღებდეთ პატრიარქის შესახებ ფილმს. დღეს აი 40 წლის თავზე რა იქნებოდა თქვენი მთავარი სათქმელი? ჩვენი პატრიარქი და უკვე თანამედროვე მსოფლიო და პატრიარქი ვიცით რომ არის მუდამ თანამედროვე და პროგრესული. აი გუშინ სწორედ ამაზე ვფიქრობდი, როგორ შეიძლება ადამიანი მუდმივად დროს მიყვებოდეს. როცა იგი ლოცულობს, როცა იგი ფიქრობს. სხვანაირად წარმოდგენილია მოსწყდებით ცხოვრებას. ყველაფერი რაც შენს ირგვლივ ხდება, შენს ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში. დარღვევა ყოველგვარი საზღვრისა და ყოველგვარი კარჩაკეტილობის. ეს არის თვისება უწმიდესის. მაგრამ მე მინდა დავადასტურო, რომ სწორედ მაშინაც 90-იანი წლების დასაწყისში, როცა ჩვენ უსმედით უწმიდესის ქადაგებებს, ეს ყველაფერი უკვე იყო ჩადებული და ის რასაც მაშინ ამბობდა უწმიდესი, რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანისათვის, ქრისტიანისათვის შეიძლება კითხვის ნიშნებს და იწვევდა, ვერ ეთანხმებოდნენ. უწმიდესი, რომელიც გამოდიოდა და ქადაგებდა მუდმივად იმაზე, რომ გვეკითხა ფილოსოფიური ლიტერატურა. ეს არ არის ბოლო წლების ქადაგებები. ეს არის იმთავითვე უწესის დამოკიდებულება. მისი დამოკიდებულება ხელოვნებისადმი, რომელიც ხელოვნებისადმი მომხმარებლურ დამოკიდებულებას არ გულისხმობს. გულისხმობს მუსიკით, ფერწერით, არქიტექტურით, ცხოვრებას, მასში ცხოვრებას, შემოქმედებას და შეიძლება არ ახარ უშუალოდ ამ წარმომადგენელია ამ პროფესიისა, მაგრამ შენ იგი მთლიანად უნდა გქონდეს, როგორც ვიტყვით ხოლმე, გასიგრძე განებული. აი ეს არის ის, რაც გამოარჩევს ადამიანებს. ეს არის რაიცკენაც მოგვიწოდებდა და როცა უწესი ბრძანებდა და ბრძანებს, რომ საჭირო არის ჩვენ არ გავჩერდეთ და რწმენა და ცოდნასე დავაახლოვთ ერთმანეთთან. მექანიკურ დაახლოებაზე არ არის. ლაპარაკია იმაზე, რასაც ჩვენმა დიდმა წინაპარმა უწოდა მეცნიერების გასარწმუნოება და სარწმუნოების გამეცნიერება. ეს არ არის სამეცნიერო ტრაქტატის დასაწყისში რაიმე ღვთისთვის სათნო სიტყვებისა და ბოლოში დაწკვნაში ასევე ღმერთისთვის თქვათ მადლობის გადახდა. არა, ეს არის თქვათ ისტორიის შემთხვევაში ისტორიის ხედვა ღვთის განგებულების განზომილებაში. ეს არის თქვათ ბიოლოგიური და სიცოცხლის შემსწავლელი მეცნიერების შემთხვევაში ის, რასაც ჩვენ ეკლესია მთლიანად და წმინდა წერილი გვასწავლის სამყაროს შექმნის, არსებობისა და განვითარების შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის მთლიანად ცხოვრება ამითი, არა უბრალოდ ჯამი, არამედ ხედვა, სოფლხედველობა უნდა შეიცვალოს და გადავიდეთ სხვა განზომილებაში. და პატრიარქმა საქმით დაადასტურა მისი მიდგომა, დამოკიდებულება მეცნიერებისადმი. ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ უბრალოდ მაგალითად, თუ რა საგანმანათლებლო დაწესებულებები იყო მაშინ, როდესაც პატრიარქი გახდა საქართველოს ეკლესიის საჭეპრობლელი და რამდენი საგანმანათლებლო დაწესებულება არის დღეს, რამდენი უნივერსიტეტი მათ შორის. და ერთ-ერთი ის რექტორი თქვენ ბრძანდებით წმინდა თამარ მეფის სახელობის. დიახ. და იცით, იყო თავიდანვე ხედვა იმისა, რომ ეს არ არის მარტო სასწავლო დაწესებულება და ის რაც ახლა თანამედროვე განათლების სისტემაში ასეთი დიდად მოთხოვნილებადი გახდა პირდაპირ გვევალება, რომ სასწავლო პროცესი უნდა იყოს შეხამებული სამეცნიერო მოღვაწეობასთან. აი ყველაფერი ის რაც იმთავითვე ჩადო უწმიდესმა. ყოველი მისი ინიციატივა არის მართლა შორს გახედული ადამიანის მიერ წარმოთქმული აზრი. მე მახსოვს, როდესაც ეს უკვე დაახლოებით 7-8 წლის წინ იყო, ჯერ უწმიდესის დემოგრაფიული ინიციატივა, ჩვენ ასე ვუწოდეთ უწმიდესის იმ ლოცვა კურთხევას, რომ იგი გახდებოდა სულიერი მამა და ნათლია ყველა იმ ბავშვის, რომ ოჯახში მესამე და მეტი ბავშვი იქნებოდა. და ამალ გამოიწვია ძალიან მნიშვნელოვანი დემოგრაფიული ცვლილებები ჩვენს ქვეყანაში, რომელსაც ამ მხრივ ძალიან ბევრი პრობლემები აქვს. როცა ამის შესახებ მოხსენება გავაკეთეთ, ჩვენ
საერთაშორისო ორგანიზაციებში ექსპერტები მოდიოდნენ და ეკითხებოდნენ, როგორ მოიფიქრეთ ეს, როგორ გააკეთა ეს უწმიდესმა. აი სწორედ პასუხი არის, ადამიანები ხვდებიან, რომ ეს არ არის ადვილად გასაკეთებელი. ამას ხვდებიან ყველაზე უფრო პროგრესული და მოწინავე ადამიანები და აი შემოდგომაზე რუმინეთში გახდით ერთადერთი სხვა, რომელიც არ შეეხებოდა ჩემს მოხსენებას, რადგან თემა საერთოდ სხვა იყო. ადგა წარმომადგენელი სერბეთის ეკლესიისა და მკითხა, რამდენი არის ეხლა უწმიდესის მიერ მონათლული, ჩვენ ახრთოვანებული ვართ ამითი და თვალს მივადევნებთო. ანუ ის, რასაც გააკეთებ შენი ერისათვის, ეს არის ჭეშმარიტად სამსახური მთელი კაცობრიობისა, აი დასტური უწმიდესის ჭურეტელობის. კეთილი. მამა და მიწურებაა ჩვენთვის განკუთვნილი დრო, ჩვენ ვიცით, რომ მისმა უწმიდესობამ თითქმის მთელი მსოფლიოდან მიიღო ამ მნიშვნელოვანი საიუბილეო თარიღის მისალოცი წერილები. მთელი მსოფლიო ფაქტობრივად აი პროგრესული ადამიანები ახსენეთ, ვინც კი ერთხელ მაინც შეხვედრია მას ყველა განსაკუთრებულად იხსენებს მასთან ურთიერთობას. იწურება ჩვენი დრო, აღარ გვაქვს სამწუხაროდ რომ საშუალება გავაგრძელოთ ამ კუთხითაც საუბარი, ამიტომ უნდა მოგცეთ ახლა თქვენ საშუალება, რომ შეუერთდეთ იმ ადამიანებს, ვინც ულოცავს მის უწმიდესობას ამ მნიშვნელოვან თარიღს და პირდაპირ ეთერის საშუალებით მიულოცოთ მასთან დაგემშვიდობებით. და ყველაზე მნიშვნელოვანი რა ვთქვათ, ვინაიდან თქვენ ამ საკითხს შეეხეთ, რომ სოფლიოში ყველაზე უფრო ცნობილი ადამიანები, პოლიტიკური, სახელმწიფო მოღვაწეები, რელიგიური ლიდერები, მეცნიერები, მწერლები, პოეტები მზად იყვნენ, რომ შემოდგომაზე ჩამოსულიყვნენ საქართველოში, რომ ჩვენ გვქონოდა უზარმაზარი ფორუმი. მათ ჰქონდათ სურვილი უწვიდესისათვის მიელოცათ ეს უდიდესი ზეიმი, დღესასწაული, მთელი მათ თქვეს, რომ ეს არის ზეიმი მთელი კაცობრიობისა. ერთ-ერთი ინიციატორი გერმანელ პროფესორთა ფორუმი იყო. ჩვენ მონაწილეობდით აი ამ მოსამზადებელ პერიოდში, მაგრამ როგორც ხშირად აკეთებს ხოლმე ამას უწვიდესი, მან უარი განაცხადა ასეთ მასშტაბურ ღონისძიებაზე და მე მინდა რომ დღეს მთელმა საქართველოს მიცოდეს ამის შესახებ. ლაპარაკი არის ათეულობით უდიდეს მოღვაწეზე, დაწყებული დიდი ბრიტანეთის პრინციდან დამთავრებული ნობელის პრემიის ლაურეატებით და ისინი მართლა ჩვენთან არიან, იმიტომ რომ ჩვენ დღეს გვაქვს იუბილე, ზეიმი, დღესასწაული, რომელიც არ არის მარტო ჩვენი ქვეყნის, არამედ მთელი იმ პატარა პლანეტისა, თანამედროვე სამყაროში გამოჩეული. ნამდვილად. და ჩვენ დღეს სიხარულით სავსენი ვართ და ეს სიხარული არ გამოუვლიოს უფალმა ღმერთმა სრულიად საქართველოს, რომელზედაც ლოცულობს და რომლისთვისაც შეწირული ჩვენი სულიერი მამა. ძალიან დიდი მადლობა, გავალჟამიერ. დიდი მადლობა მამაო ჩვენთან მობრძანებისთვის. მაყურებელ შევახსენებ, გადაცემის სტუმარი იყო წმინდა თამარ მეფის სახელობის უნივერსიტეტის რექტორი და წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ადამი ახალაძე. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ გრძელდება დილის პროგრამა განთიადი. სტუდიაში მუშაობას ელისაბედ აბულაძე და გიორგი მერებაშვილი განვაგრძობთ. შეგახსენებთ, რომ დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია აღნიშნავს წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენების დღეს, ასევე ვზეიმობთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილიამ მეორეს აღსაყდრებიდან 40 წლის თავს ჩვენ კიდევ ერთხელ ულოცავთ მის უწმინდესობას ამ მნიშვნელოვან თარიღს. და ულოცავთ, რა თქმა უნდა, სრულიად საქართველოს. დიდი ხანი არ არის, რაც სრულიად საქართველოს საპატრიარქოში, არქივში მოპოვებული მასალების მიხედვით გამოიცა ფუნდამენტური 4-ტომეული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილიამ მეორის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. სწორედ აი ამ საარქივო უნიკალურ მასალებზე დაყრდნობით საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სტუდია ავტოგრაფმა შექმნა ფილმი, მინისერიალი სახელწოდებით მარადიული აწმყო. ფილმის ავტორი გახლავთ ქალბატონი ნინო ხოფერია, ხოლო რეჟისორი ზვიად მიქელაძე. პირველი სერიის პრემიერას დღეს შემოგთავაზებთ ერთსულოვნების ეთერით 22 საათსა და 30 წუთზე. ახლა კი მინდა შემოგთავაზოთ ფილმის ანონსი. რას ნიშნავს მარად მედინი დრო, როცა ყოველი წუთი მარადისობაზე მიგვანიშნებს.
მარადისობისთვის ბევრია თუ ცოტა. პატრიარქობის 40 წელიწადი და დროის გადასახედიდან რა სიმბოლოები შეიძლება დავინახოთ მასში. უპირველესად მიზეზშერეგობრივი კავშირების უწყვეტი ჯაჭვი. ალბათ აი ამ რთულ პერიოდში ჩემი ყოფნა იყო საჭირო და უფალმა ასე ინება. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრებიდან 40 წლის თავისადმი მიძღვნილ დოკუმენტურ სერიალს მარადიული აწმყო. ისტორია დოკუმენტებში. პირველი სულიერი აღზრდა ჩემი მშობლებისგან მივიღე. ჩემი დედმამა ყაზბეგის რაიონის სოფელ სნოში მკვიდრობდნენ. ისინი ღრმად მორწმუნეები იყვნენ და არა ფანატიკოსები. როცა აღკვეცისას მონაზვნებმა თავიანთი მანტიები გადამაფარეს, რატომღაც მეგონა რომ ერეკლეს მიწოდებდნენ. მეუფე ზინობმა კი უეცრად წარმოთქვა ილია. ერეკლე ნიშნავს ფიზიკურ ძალას, ილია კი ღვთის ძალას. საოცარი დამთხოვა მოხდა. ფიზიკური ძალა ღვთის ძალით შეიცვალა. ეს იყო განგება ღვთისა. პირველი ნაწილის პრემიერა ორშაბათს, 25 დეკემბერს, 22 საათსა და 30 წუთზე. ძლდება გადაცემა სტუდიაში სტუმართან ერთად დავრუნდით სიამოვნებით წარმოგიდგენთ შემოგვიერთდა კრწანიშში მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბესარიონ მენაბდე. დილამშვიდობის სამამაო. დაგოცეთ. დაგვრთხოვთ ღმერთმა. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. ვენც ასევე გილოცავთ დიდი დღეა დღეს, სპირიდონ ტრიუმფალის ხსენება და კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრების დღე, 40 წლისთავი, საერთოდ საქართველოს ზეიმობს. ჩვენც ვერთდებით ერთად. ბუნებრივი. ჩვენ მთელი ამ დღეების მანძილზე ყველა გადაცემას მის უწმინდესობას ვუძღვნით და ჩვენი სტუმრები საუბრობენ მისი მოღვაწეობის შესახებ. ბუნებრივია, თქვენც მოგეცემათ ამის შესაძლებლობა, თუმცა როგორც უთხარით ტელემაყურებელს დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს წმინდა სპირიდონ ტრიუმფალის ხსენების დღეს. სხვა შორის აქვე უნდა ითქვას ალბათ ისიც, რომ განსაკუთრებულ პატივს მიაგებს და განსაკუთრებულად უყვარს ეს წმინდანიც მის უწმინდესობას. ამიტომ დავიწყოთ ამ დიდი წმინდანის შესახებ საუბარი და შემდეგ, როგორც გითხარით, შეგვიძლია მის უწმინდესობაზეც ვისაუბროთ. დიახ, ცხადია, შემთხვევით არაფერი არ ხდება და ის რომ
განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს პატრიარქს წმინდა მღვდელმთავრის მიმართ და აღსახტრება სწორედ მის დღეს მოხდა. დიახ. ესეც ღვთის განგებით იყო ცხადია. და რაც შეეხება ამ დიდ წმინდანს, დიდ მღვდელმთავარს, მეოთხე საუკუნის მამას, ძალიან უყვარს იგი ასევე ქართველობას საქართველოში. იგი დაიბადა კუნძულ კორფუზე და აქ მოღვაწეობდა, მეცხვარე იყო, წყემსი და ძალიან უბრალოებით გამოირჩეოდა. ესე იგი თავისი ამ უბრალოებაში მთავარი იყო მაინც მოწყალება. თავისი მონაგების უმეტეს ნაწილს ურიგებდა ღარიბ ხატაკს. ამით ეს იყო სწორედ მისი მადლმოსილების ნიშანი, ამიტომ ღმერთმა დააჯილდოა იგი საკვირველთმოქმედების ნიჭით. შემდეგ მეუღლე გარდაეცვლება, ეპისკოპოსად აკურთხებენ და აი მისი ეს უბრალოება, მაგრამ მადლმოსილება შემდეგ ეპისკოპოსობაშიც წარმოჩნდა და იგი ხდება წმინდა ნიკოლოსთან ერთად პირველი მსოფლიო კრების მონაწილე. და მე წაგიკითხავთ, ესე იგი მის სიტყვას, როცა იგი ეპაექრება ფილოსოფოს არიოსის დამცველს და აი ამ სიტყვაში ჩანს მთელი მისი ცხოვრების არსი. ესე იგი ჩვენ გვწამს მისმინა ფილოსოფოსო, ჩვენ გვწამს რომ ყოველძლიერმა უფალმა თავისი სიტყვით არაფრისაგან შექმნა ზეცა, ქვეყანა, ადამიანი და მთელი ხილული სამყარო. ეს სიტყვა არის ძე ღმრთისა, რომელიც ჩვენი ცოდვებისათვის გარდამოხდა ზეცით. ქალწულისაგან იშვა, კაცთა შორის იქცეოდა, ივნო, დაეფლა და შემდეგ აღსდგა. თავისი ვნებით ჯვარზე გამოისყიდა რა პირველქმნელი ცოდვა და თან აღადგინა ადამიანთა მთელი მოდგმა. გწამს, რომ იგი თანაარსია მამისა. აი ამ უბრალო სიტყვამ ფილოსოფოზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და მან ესეც საინტერესოა მისი სიტყვა საპასუხო რა თქვა მან. სანამ არგუმენტებით მესაუბრებოდნენ, მე სხვა არგუმენტებს ვიშველიებდი და კამათის ხელოვნებით ჯაბნიდი მეტოქეს. მაგრამ როცა გონებიდან მომდინარე დასაბუთებების ნაცვლად ბერის ბაგეებიდან რაღაც განსაკუთრებული ძალა გადმოიფრქვა, ჩემი სიტყვა უძლური გახდა, რადგან ადამიანს არ ძალუც ღმერთის წინაშე არ ძალუც ღმერთს წინ აღუდგეს, რომელიც ამ ბერის ბაგეებით ეტყველებდა. საოცარი სიტყვებია ნამდვილად. აი ამ აქ ჩანს მთელი ცხოვრება წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელისა და მართლაც მან ესეც საოცარია ორი დიდი მღვდელმთავარი, წმინდა ნიკოლოზი, წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელი, ახლოს არის მათი ხსენება. ერთმა სწორედ ამ წმინდა ნიკოლოზმა პირველ მსოფლიო კრებაზე როგორ დაიცვა სარწმუნოება არიოს სილა გააწნა, მან ვერ აიტანა ღვთისმშობლის შეურაცხყოფა და შემდეგ როგორ აღადგინეს იგი, ესე ვთქვათ, გამოცხადებით თავის სტატუსში, იმიტომ რომ ეს აქტი გახდა იმ საბაბი იმისა, რომ იგი დაეყენებინათ ეპისკოპოსობიდან და მეორე სპირიდონ ტრიმიფუნტელი, რომელმაც მოაქცია წარმართი ფილოსოფოსი, რამაც გავლენა იქონია შემდეგ საერთოდ კრების მიმდინარეობაზე და უამრავი ადამიანი მოექცა. აი ამ ბერძენმა, ამ ფილოსოფოსმა მოუწოდა თავის მეგობრებს შემდეგ, რომ თქვენც ასევე ისმინეთ სიტყვა ამ ღვთის ღმერთშემოსილი მამისა. ჩვენ ვიცით მამაო, რომ წმინდა სპირიდონის
წმინდა სხეული ცოცხალი ადამიანის ტემპერატურას ინარჩუნებს დღემდე 36 და 6 არის მისი ტემპერატურა მუდმივად და განაგრძობს სასწაულების მოხდენას. ძალიან დიდი არის თაყვანისცემა კუნძულ კორფუზე, კერკირაზე. ძალიან უყვარს ის ადგილობრივ მოსახლეობას და ალბათ თელ სამართლმადიდებლოს, მაგრამ იქ განსაკუთრებით. უნდა ითქვას, რომ მოხსნელია მის სხეული. ის მადრიდს მეც მომეცა საშუალება რამოდენიმე გზის თაყვანა მეცა დიდი სიწმინდისთვის და ის რომ დღესასწაულზე მის აი ამ მოხსნელ სხეულს მთელი კორფუს ამ კუნძულის გარშემო შემოატარებენ. და მთელი მსოფლიოდან მართლმადიდებელი ქრისტიანები იკრიბებიან თაყვანისცემამდე სიწმინდეს, ესეც მეტყველებს, რომ იგი აგრძელებს მოღვაწეობას, აგრძელებს სასწაულთმოქმედებას. მის ცხოვრებაში უამრავი სასწაულებია მკვდრის აღდგინება. სნეულთა, უძლურთა, ეშმაკეულთა კურნება და ამას იგი აგრძელებს ისე, ვინც რწმენით მიეხლება მას. და თითოეულ ჩვენგანსაც, რა თქმა უნდა, ხშირად გვიბრძნია მისი შეწევნა. რა თქმა უნდა. მამაო, რაც შეეხება ჩვენს პატრიარქს და მასთან დაკავშირებულ საიუბილეო თარიღებს, 40 წელი აღსაყდრებიდან დღეს გავიდა, ბიბლიური თარიღია, როგორც ამბობენ და ასევე 85 წელი უსრულდება მის უწმინდესობას 4 იანვარს. თქვენ თუ შეიძლება რომ გაიხსენოთ ეპიზოდები თქვენი ურთიერთობიდან. როდის შეხვდით პირველად საინტერესო, ასევე ძალიან ბევრი სასულიერო პირი ამბობს, რომ მათ არჩევანზე რომ გამხდარიყვნენ სასულიერო პირები, პატრიარქის მაგალითს ჰქონდა უშუალოდ ძალიან დიდი გავლენა. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? აი ამ ორ შეკითხვას ერთად დაგისვამთ და გისმენთ. ჩემ შემთხვევაში პირდაპირ მოწოდება იყო პატრიარქისა, რომ ამ გზას შევდგომოდი. როგორ გაიცანით? ნუ ბუნებრივია ერის კაცი იყავით მაშინ. დიახ, მე ვეძებდი ღმერთს და აი ამ ძიებაში დიდი გზა გავიარე და საბოლოოდ სიონის ტაძარში მოხდა ჩემი შეხვედრა ღმერთთან, შეიძლება ასე თქვათ. ანუ მე რასაც ვეძებდი, ვიპოვე იქ, ეს იყო ღვთის მსახურებაზე დასწრება ჩემი და რაღაც საოცარი ძალა დამეუფლა. პატრიარქი წირავდა? ამ დროს უბრალოდ მოძღვარი წირავდა და ჩემთვის ხა ეს არის 80 წელი. კომუნისტების პერიოდი, ღმერთზე სიტყვის თქმა და საერთოდ ამ თემაზე არავინ არ საუბრობს. და მე ჩემი სამსახურეობრივი მოვლენების გამო რა საქმე მაშინ? მე ვიყავი არქიტექტორი, ძველი თბილისის რესტავრაცია რეკონსტრუქციის სპეციალიზებულ სახელოსნოში მუშაობდი გიგაბათიაშვილთან და ეს სახელოსნო მდებარეობდა მეტეხის კლდეზე. ეხლა იქ მუზეუმია ვიქტორ ჯორბენაძის ამ სახელოსნოში და ცხოვრობდი სოულაკში და მიწევდა აი ამ გზის ფეხით გავლა და სიონის ტაძარში შესვლა და იქ აი მსახურობა მერცხელა საოცარი რამ ვიხილე რომ მოძღვარი იდგა ამბიონზე და ღმერთზე ლაპარაკობდა. ჩემთვის ეს უცხო იყო. ჩვენი გარემოსთვის. ასე ღმერთზე ლაპარაკობდა, ასე ვთქვათ, თვალსაჩინოდ, დაუფარავად ამ ყველაფერმა იმოქმედა. ასევე სადაგიდღის მსახურებაზე მაშინ ძალიან სამი გოგონა გალობდა ეს უბრალო გალობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო და შემდეგ ასევე სიონში მაშინ იდგა მაგიდა, რომელზეც იყო წიგნები ეწყო ბევრი და იქვე იყო მორჩილი. ეს მორჩილი დღეს მეუფე დანიელია. და ამ შეხებამ მასთან საუბარმა ამ წიგნების საერთაშორის მინდა აღნიშნო, რომ პირველი წიგნი რომელსაც დავინტერესდი ლოცვანი იყო, ის ლოცვანი მაშინ ისეთი ლოცვანები გამოდიოდა რომ გადაფშელებ. სულიწმინდის ლოცვა მეუფეოზეცათაო რომ წავიკითხე, მივხვდი რომ მე ჩემს სახლში მოვედი, ის იყო. და აი აქედან იწყება ურთიერთობა ჩემი ეკლესიასთან, როცა მეუფე დანიელმა გაიგო რომ მე არქიტექტორი ვარ, სწორედ დაემთხვა რომ განთავისუფლდა ადგილი საპატრიარქოში. მან გამოცნო უწმინდესი და უთხრა რომ აი არქიტექტორია პატრიარქმა აი ამ
წარდგინებით შემოთავაზა არქიტექტურის არქიტექტურის სამსახური პოზიცია და გავხდი სრულიად საქართველოს საპატრიარქოს მთავარი არქიტექტორი. ვიდრე გახდებოდით სასულიერო. ვიდრე გახდებოდი სასულიერო პირი და წლების განმავლობაში ემსახურებოდი ამ საქმეს. ჩემთვის ეს საოცარი დრო იყო, იმიტომ რომ ფაქტიურად თან პარალელურად პირველ პერიოდში უწმინდესის კურთხევით სამსახურის მუშაობდი, ისევ აგრძელებდი და აქაც, იმიტომ რომ უცებ ძალიან გამიჭირდა დათმობა ამ ჩემი საყვარელი პროფესიის. და ამ დროს უკვე ხშირი შეხება ქონდათ, ბუნებრივია. ხშირი შეხება, რა თქმა უნდა, უკვე წირვებს შეხებდა, შემოთავაზა უწმინდესმა უკვე სტიქაროსნობა, რომელზეც დავთანხმდი და უკვე ვიყავი, ესე იგი არქიტექტორი, საპატრიარქოს არქიტექტორი და სტიქაროსანი. და ეს ნაბიჯ მიდიყვანათ ამ ხდებოდა პოზიციამდე, თუ არჩევანამდე, როგორც. და თქვენ როგორ მიიღეთ ეს მოწოდება პატრიარქისგან? ერთხელ უწმინდესმა დამიძახა და მითხრა, რომ ხომ არ იფიქრებ მღვდლობაზე. და მე უარი ვთხარი. მე ვთხარი, რომ ისე მიყვარს ჩემი პროფესია, რომ ვერ დავთმობ თანაც ეკლესიის წიაღში ვარ, ისე ვემსახურები ამ საქმეს. კარგი იფიქრეო ამაზე. ერთი წელი რომ გავიდა, მე მეგონა დაავიწყდა, ისე დამიძახა. და ასე შემდეგ. და მეორე თუ არ ვეღარ ვთხარი. რა თქმა უნდა, ჩემს მოძღვართან წავედი მონასტერში, ბეთანიის მონასტერში, განვიცდიდი ამას, აი ამ ნაბიჯის გადადგმას და საბოლოოდ მივიღე გადაწყვეტილება. დიახ. მამაბესარიონ, როცა ჩვენ გამორჩეულ ადამიანებზე ვსაუბრობთ, გნებავთ წარსულში, გნებავთ თანამედროვე სამყაროში, იმ ეპოქაში, რომელშიც ცხოვრობთ, ალბათ წარსულშიც ბევრი მაგალითი არსებობს ამის და ჩვენც არ ვართ გამონაკლისი იმისა, თუ როგორ უჭირს თანამედროვე საზოგადოებას, ასე ვთქვათ, იმ ადამიანის ცნობა, ბოლომდე გაგება, ანდაც ესე საჯარო აღიარება, რომ ის მართლაც გამორჩეულია და რაღაცა მნიშვნელოვანი კვალი დააჩნია ისტორიას. დრო არის ხოლმე ყველაზე ანგარიში გასაწევი ფაქტორი, ალბათ მაინც, რაც უდაოდ აფასებს ამა თუ იმ ადამიანის ცხოვრებასა და ღვაწლს. მაგრამ ჩვენი უწმინდესის შემთხვევაში მართლაც გულწრფელად და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცხადად და ხილულად ჩანს ყველასთვის ის უდიდესი საქმეები, რომელიც აი ამ 40 წლის მანძილზე მან არა მხოლოდ ეკლესიის განვითარებისთვის და კეთილდღეობისთვის, არამედ ზოგადად ქვეყნის კეთილდღეობისთვის და თუ უფრო განვაზოგადებთ, ალბათ არ ვიქნები, არ გადავაჭარბებთ, თუ კი ვიტყვი, რომ თანამედროვე სამყაროსთვისაც, როგორც ერთმა კონკრეტულმა ადამიანმა შეცვალა, გააკეთა და აი უდიდესი კვალი დააჩნია თავისი არსებობით ამ სამყაროს. აი რა სიტყოდით, თქვენ როგორ შეაფასებთ აი ამ ზოგადი და გლობალური გადასახედიდან უწმინდეს, როგორც თანამედროვე სამყაროში მცხოვრებ, ჩვენს ეპოქაში მცხოვრებ, გამორჩეულ და განსაკუთრებულ ადამიანს, ამას თავად მსოფლიოს არ მხოლოდ ლიდერები, ძალიან ბევრი ადამიანი აღიარებს, ვისაც ქონია შეხვედრა და ვისაც სმენია უბრალოდ მის შესახებ. ხო, ეს ამ საკითხზე ძალიან ბევრი საუბრობს, როგორც თქვენ აღნიშნეთ და არა მხოლოდ საქართველოში, მე პირადად ჩემს ურთიერთობებს იდან გამომდინარე ვიტყოდი, როგორც მოგახსენეთ, არქიტექტორად დავინიშნე. შემდეგ უკვე უწმინდესთან მივედით მე უფე დავით და მაშინ ის იყო მოდელი ირაკლი, მამა ირაკლი და ჩვენი მეგობარი არქიტექტორი პაატა შანშიაშვილი და უწმინდეს თხოვეთ რაღაცა განყოფილების შექმნა ხოროთმოძღვრების, ანუ ხელოვნების და ხოროთმოძღვრების. და უწმინდესმა რას ნიშნავს განყოფილება? ეს უნდა იყოს ცენტრი. და ცენტრის თავმჯდომარე უნდა ვიყო მე. რომ მას ჰქონდეს სტატუსი. ჩვენ უცებ ვერ მივხვდით, მაგრამ მე მივხვდით შემდგომში, როცა განვითარდა მოვლენები, რომ დღესაც პატრიარქი ითვლება საეკლესიო ხოროთმოძღვრების ცენტრის ხელმძღვანელად, ხელოვნებისა და რესტავრაციის ცენტრის თავმჯდომარედ. აი ამ ცენტრთან შემდეგ შეიქმნა საბჭო
და საბჭოს თავმჯდომარეა უკვე მეუფე დავითი ნორი მისი მოადგილე და აი ამ წლების ფაქტიურად 30 წლის მანძილზე ჩვენი შეხება პატრიარქთან, როგორც ჩვენს უშუალოდ ჩვენს ხელმძღვანელთან, გარდა იმისა, რომ იგი კათოლიკოს პატრიარქია, ეს საოცარი დღეები იყო, საოცარი მოგონებებია, იმიტომ რომ ეხებოდა თითოეულ ტაძარს, თითოეულ მონასტერს, განახლებას, რესტავრაციას, რეკონსტრუქციას, ახლის მშენებლობას, დაწყებული სამების ტაძრიდან, პატარა აბოთფილელის, 40 მოწამეთ ეკლესიის, წანისის ბრძოლის ველის გადარჩენის საქმეში და ყველაზე მნიშვნელოვანი მცხეთის სტატუსის დაბრუნების მცხეთა წმინდა დედაქალაქი, აი პატრიარქმა დაუბრუნა მცხეთას ეს დაკარგული სტატუსი, აღუდგინა მას და მცხეთას რაც შეეხება ეს ყველაზე მნიშვნელოვანია მაინც აი პატარა მაგალითს მოვიყვანთ ყოფილი სამხედრო ბაზის ჯვარსვეტი ცხელოშორის ადგილი განთავისუფლდა და უწმინდეს ვთხოვეთ იქ მოსვლა მაშინვე წამოვიდა ვთქვათ რომ საოცარი ადგილია იქ არ იქნებოდა ნამყოფი ვიცოდით რომ სამხედრო ბაზა იყო მანამდე და როდესაც მივედით გაუცებული დარჩა რომ თუ რუსულ სამხედრო ბაზას ფაქტიურად გადაკეტილი ჰქონდა ჯვარსვეტი ცხელის კავშირი იქ იყო დიდი კაზარმა ნახევრად დანგრეული და მისი ლოცვა-კურთხევით იქ აღმართეთ ჯვარი და მას შემდეგ არც ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი უწმინდესმა აღადგინა დაკარგული დღესასწაული ჯვართ აღმართებისა. სამი უდიდესი დღესასწაული აქვს ქართულ ეკლესიას, სწორედ ცხოვრება, ჯვართ აღმართება და ჯვრის გამოჩინება. თქვენ უდგახართ ამას მე მახსოვს სვეტი ცხოვლის ტაძარში მსახურობდა ყოველწლიურად თხოთის მთაზე ამ ჯვრების გადაბრძანებას მონასტერზე და უჯარმაში წარწანეთ ხოლმე ამ ჯვრებს. და უწმინდესის კურთხევით ნახეთ რა საოცარი რამ არის არა მხოლოდ ჯვარზე უჯარმასა და თხოთის მთაზე აბრძანდება, არამედ წინა წლებს და იქ აბრძანებული ჯვრები გადაბრძანდება მთელ საქართველოში, სასაზღვრო რაიონებიდან დაიწყო ეს და შემდეგ საკათედრო ტაძრებში. ეს ყოველწლიურად გრძელდება ტრადიცია. დაუსრულებლად სანამ არ შეივსება ყველა საზღვარი, ყველა ეპარქია, ყველა დიდი, ყველა წმინდა ადგილი აი ამ ჯვრებით. სველად და მფარულად ქართველი ერის ასეთი დაუდო ასეთ საფუძველი კათოლიკოს პატრიარქმა. მამაო, თქვენ 27 წელია რაც სასულიერო პირი ბრძანდებით და ეს ძალიან რთული პერიოდია, როდესაც 27 წლის წინდამდელი საქართველოს თუ ისტორიას გავიხსენებთ, რთული პერიოდია. გარდა ამისა თქვენ ბრძანეთ რომ პიროვნულადაც გაგიჭირდათ გადაწყვეტილების მიღება და ალბათ იყო რაღაც სირთულეები პირველ წლებში. პატრიარქი რამდენად გეხმარებოდა თუ გაძლევდათ რჩევებს და თუ გქონდათ თქვენ საშუალება რომ ხშირად მისულიყავით ლოცვა-კურთხევა აგეღოთ და გაძლიერებულიყავით მისი დალოცვით, იმიტომ რომ აი ბევრმა აღნიშნა რომ პატრიარქი საოცრად გრძნობს ადამიანის სულიერ მდგომარეობას. რა თქმა უნდა, ეს პიროვნული ოჯახური მდგომარეობით, პიროვნული ოჯახური და სამსახურებრივი მოვლენებიდან გამომდინარე, აი მე გითხარით არ არსებობდა არც ერთი დღესასწაული, არა იმე მნიშვნელოვანი, მე თქვა პირადად მე უწმინდეს, რომ მაშინ არ წამოსულიყო. აი იმ ტაძრის, იმ წმინდა ადგილის მოსანახულებლად. ან ოჯახური თქვა გაჭირების დროს მხარში დგომის ეს ესეთი მამობრივი მზრუნველობა, ეს მუდმივად გაზრდა ჩვენს აი ამ ჩვენს პირადად 30 წლიან მოღვაწეობას. ასეთ გრძელდება ალბათ დღესაც. რა თქმა უნდა, ასე გრძელდება. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა მამ ბესარიონ საინტერესო საუბრისთვის. ბაგეშტობებით ამოიწურათ, რომ ტელემაყურებელს შევახსენებთ წანიში მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბესარიონ მენაბლე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა, დაგლოცეთ მამაო. განმოგრძობთ გადაცემას, მილოცვებს შემოგთავაზებთ. მრავალშვილიანი ოჯახები მიულოცავენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს საიუბილეო თარიღებს. დავბრძანთით მამაო, დავბრძანთით.
და ჩვენი ოჯახის სახელით მიგულოცოთ ჩვენს უწყლეს და უნეტარეს აღსაყრებიდან 40 წლის თავი და დაბადებიდან 85 წლის თავი. ღირსეულობა უსურვოთ, ხნეობა რა თქმა უნდა, ჩვენი ერის იმედია და რა თქმა უნდა ჩვენი ოჯახის ნუგეშიც. იმიტომ რომ ის რომ ჩვენი ოჯახი მრავალშვილიანია, უდიდესი წვლილი მიუძღვის მის კურთხევას, მის დალოცვას, ჩვენთვის სამაგალითო პიროვნება. პირველ რიგში თავისი დიდი ქრისტიანობით და დიდი სიმდაბლით. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი განსაცდელი გამოიარა, ყველა ჩვენთან განსხვავებლის, როგორ უნდა გავუმკლავდეთ თითოეულ განსაცდელს, გამოწევას ამ ცხოვრებისეულს და რაც ყველაზე მთავარია, როგორ შეიძლება უმადურობას სიყვარულით უპასუხო. ეს არის ადამიანი, რომელიც ცოცხლად ქადაგებს ქრისტეს და ამიტომაც არის ყველასთვის გამორჩეული ადამიანი და რაც უფრო დიდხანს დამუზღვრავს ჩვენს დედა ეკლესიას, მით უფრო ძლიერი იქნება ჩვენი ერი და ჩვენი სამწყსო. ამიტომ ღირსეულობა არის პირველი სურვილი, რაც უნდა უსურვოთ მას და რაც ყველაზე მთავარია კიდევ, მისი გული რო გახარებული იყოს, მისი მორჩილი მრევლი მინდა უსურვო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანმა ჯვარი კი არ დაუმძიმოთ, არამედ პირიქით შევუმსუბუქოთ და მისი გული გავახართ. 4-10 წლების მანძილზე არაერთი მამულიშვილის ინიციატივის ავტორი იყო, უწმინდესი, რომელიც ჩვენ ქვეყნის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი როლი ითამაშა. ის რომ ჩვენ საერთოდ ეკლესიის აღორძინებას, წმენის, მრევლის გამრავლებას მოვესწარეთ, ტაძრების შენებას, ეს რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია, მაგრამ ამ ინიციატივებს შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია ის, როცა ერი აკურთხა მრავალშვილიანობის და შესახებდა შესაბამისად ყოველი მესამე ოჯახს მისა პატივი, რომ ყოველი მესამე ყოფილიყო მისი ნათლული. ჩვენ იმ პატარა სასწაულის შესახებ მოგახსენებთ, რაც ჩვენ ოჯახში მოხდა, ჩვენ უკვე 5 შვილი ღმერთმა გვაჩუქა, გვარგუნა, ვიყავით ბედნიერები, თუმცა ისე მოხდა, რომ ამ 5 შვილიდან 3 საკეისრო ოპერაცია დაჭირდა მეუღლეზე, როგორც წესი, ესე დროს ექიმები რეკომენდაციას ეძლევიან, რომ მეტი შობადობა სახიფათოა დედისთვის და მაგრამ ჩვენ მეუღლე და ჩვენც მივენდეთ პატრიარქის კურთხევას, ვითომეტეს ვიცით, რომ თვითონაც მე-7 შვილია და რა მადლიც მოიტანა ოჯახში და ქვეყანაში ყველასთვის ცნობილია და მივენდეთ უფალს, მივენდეთ პატრიარქის კურთხევას და სასწაულით სახეზეა, ეს სწორედ მისი ნათლულები არიან, მე-6 და მე-7 შვილი და ეს არის საჩუქარი პატრიარქისგან. მისი ლოცვა კურთხევით მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი მისია შეასრულებენ, ამ მისიაც უნდა შეასრულოს თითოეულმა ქრისტიანმა. გააძლიერებიან ჩვენ ქვეყანას, ემსახურებიან, იქნებიან მართლმადიდებლები, იმიტომ რომ ნათლი არის ჩვენი უწმინდესი. და ეს ლოცვა კურთხევა განსაკუთრებული ბიძგიმიც აქვს ქვეყანას, რომ გამრავლდეს და ეს პრობლემა დემოგრაფიულად იდგა, მე დარწმუნებული ვარ, რომ წარსულში ჩაბარდება თუ ჩვენ ამ ლოცვა კურთხევას მივანდებით და დიდი მადლობა უწმინდეს ეს სიხარულიო შემოიტანა ჩვენ ოჯახში. ჩემს საყვარელ ნათლიას პატრიარქს ულოცავ დაბადების დღეს. ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს უსურვებ. ულოცავ ჩვენ პატრიარქს აღსაყრების 40 წელს, დაბადების დღეს 85 წელს თავს. უსურვებს ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიკეთეს, სიხარულს, დიდხანს სიცოცხლეს. 2 წლის წინ ჩემი დაბადების დღეზე დილით მეუბნება, უცებ ჩაიცვი და მივდივართ სტუმრადო და იმდენად მოლოდნელი იყო ეს ჩემთვის, სად მივდიოდი, წოდისაც არ ვიცოდი და მივედით უცებ საპატრიარქოს მივადექით და შევედი, იმდენად ისეთი ის იყო, ესეთი მოლოდნელი და ემოციური დღე იყო ეს ჩემთვის, რომ პატრიარქს რო შევხვდი, აი ცრემლება დავიღო, რასაც ქვია, იმდენად დიდი სიხარული იყო ეს ჩემთვის. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ოჯახისთვის. მადლობა უფალს, რომ ჩვენი ბოლო 2 შვილი პატრიარქის ნათლულია. ვლოცავთ ჩვენს ნათლიას ძალიან მნიშვნელოვან პიროვნებას აღსაყრებიდან 40 წლის თავს და 85 წლის თავს წლის იუბილეს დაბადებიდან ჯანმრთელობას უსურვებთ პირველ რიგში. დიდ სიხარულს უსურვებთ
დღეგრძელობას ვუსურვებთ და ნათლულების გამრავლებას ვუსურვებთ. ჩვენ ვართ უკვე 17 წლის ოჯახი. გერმანიაში ცხოვრების შემდეგ, 5 წლის ცხოვრების შემდეგ დავბრუნდით საქართველოში, 15 წელია საქართველოში ცხოვრობ. ყველა ჩემი შვილი, ყავს 4 შვილი, ველოდებით მე-5-ეს. ყველანი გაჩნდნენ თბილისში, საქართველოში. ზოგადად მე ძალიან მინდოდა ბევრი შვილის ყოლა, მაგრამ პატრიარქის ინიციატივა მართლა დიდი გავლენა იქონია და მოხარული ვარ, რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემი 2 შვილი და აი მესამეც იქნება პატრიარქის ნათლული. მე კნუტ გერბერი ვარ, გერმანელი ვარ. პირველ რიგში მე მინდა გილოცავ, ჯანმრთელობა. Первый речи Жамтелова. Und nun möchte ich auf Deutsch noch etwas sagen. 15 წელია პატრიარქის კურთხებით მოვინათლე. ჩვენ ღვთისწყალობით მივედით მამა მამუკასთან, რომელიც მიუნხენში მოღვაწეობდა. მისი წყალობით მე მოვხვდი ჩვენს კათოლიკოს პატრიარქთან სანამ მოვინათლებოდი. საოცარი შეგრძნება მქონდა, როცა მას შევხვდი, ენითა უწერელი. პატრიარქმა ჩემთვის სახელი კარლოსი შეარჩია. Eine Zukunft. ჩემო საყვარელო, ნათლია გილოცავ დაბადების დღეს დიდხანს იცოცხლე. მე მერგო პატივი დღეს რომ როგორც ჩემი ოჯახის სახელით ასევე მრავალშვილიანი დედათა ორგანიზაცია გენი ქართული სახელით მიულოცო უწმინდეს აღსაღდრებიდან 40 წლის იუბილე 85 წლის საიუბილეო თარიღი უსურო ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, დიდხანს სიცოცხლე, დიდხანს ჭირდება ჩვენს ქვეყანას მისი ლოცვა კურთხევა და მისი ნათლულები ყოველთვის ამაყად აღნიშნავენ იმას, რომ ჩვენი უწმინდესი არის მათი ნათლია, ისინი გაიზრდებიან მართლაც ღირსეული ქართველები, ეს არის ქვეყნის მომავალი და ისინი ყველა, რა თქმა უნდა, იზრდებიან მრავალშვილიან ოჯახებში და მოგეხსენებათ ჩვენი უწმინდესი თავის ეპისტოლეში, გადაგებებში ყოველთვის აღნიშნავს, რომ ბავშვის სწორი აღზრდის გარანტია არის ოჯახში შვილთა სიმრავლე და ის ყოველთვის ახალგაზრდა ოჯახებს აკურთხებს, რომ ყავდეთ 7 შვილი და მეტი და ჩვენი პატრიარქის ლოცვით და ღვთის შეწევნით ჩვენ გენი ქართულის დედებს მოგვეცემა ძალა იმისა, რომ დავანახოთ ახალგაზრდებს სწორი გზა, რომელიც მიდის ღმერთისკენ, ეს არის მრავალშვილიანობა, რადგან მრავალშვილიანობა ჩვენი ქვეყნის წარსული, აწყო და მომავალია, ის ქვეყნის სიძლიერეა. მეტი ჩემ მეუღლეს ყავს 7 შვილი, დღეს მართალია უფროსი გოგოები არ არიან შინ და სამწუხაროდ ჩემი მეუღლეც არ არის, რომელიც მთელი გულით უერთდება ამ მოლოცვას და მოგეხსენებათ ქვეყანაში ნომერ 1 პრობლემა ტერიტორიულ მთლიანობასთან ერთად არის დემოგრაფიული პრობლემა და აქ ჩვენმა უწმინდესმა ძალიან დიდი როლი შეასრულა იმ ინიციატივით, რომლის მეშვეობით მთელ ქვეყანაში 34,000 ბავშვით მეტი დაიბადა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს მადლი მართლაც ჩვენ ოჯახსაც გადმოვიდა. ჩემი 7 შვილიდან მე-6 ბასილი და მე-7 ქალიშვილი თეოდორა არის უწმინდესის ნათლული და არ დამავიწყდება დღე, რომელიც ძალიან ემოციური და ბედნიერი იყო არის და ყოველთვის იქნება ჩემ ცხოვრებაში. ამაღლების დღესასწაულს, მაშინ, როდესაც პატრიარქის ნათლულებისგან შემდგარი ფოლკლორული გუნდი, რომელსაც სათავეში ჩაუდგა ქალბატონი მაია მიქაბერიძე და რომელშიც მცირე წვლილი ჩვენ გენი ქართულსაც მიგვიწვის, შევედით უწმინდესთან დასალოცად და ღვთის შეწევნით მოხდა ისე, რომ ჩემი მე-7 ქალიშვილი აღმოჩნდა ნათლიის გვერდით, უწმინდესმა მას ხელი გადახვია. ეს არის მართლაც ისტორიული ფოტო არის და მაშინ მე უბედნიერესი დედა ვიყავი და ნამდვილად ვერ წარმომედგინა, რომ ამის შემდეგ მომეცემოდა საშუალება, რომ პირადად მიმელოცა უწმინდესისთვის 40 წლის იუბილე და 85 წლის საიუბილეო თარიღი. მე ვეტყოდი ახალგაზრდა ოჯახებს, ვისაც არ ყავთ ბევრი შვილი, რომ ყველაფერი შესაძლებელია, მთავარია მოვინდომებთ, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის. მე გავაჩინე 7 შვილი და მეცაც შევძლე ღვთის შეწევნით და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა დემოგრაფიული პრობლემის მოგვარებაში და მართალია ეს რთულია, ბევრ სირთულეებთან არის დაკავშირებული, მაგრამ იმდენად დიდ ბედნიერებას იძლევა, რომ ეს
ეს ყველაფერი ამათ ღირს. ჩამონაცვლია გილოცავ დაბადების დღეს. გისურვებ დაბადების გრძელდება გადაცემა, ძალიან საპატივსაცემო ქალბატონთან ერთად დავბრუნდით სტუდიაში, შემოგვიერთდა კარდიოლოგი ქალბატონი გულიკო ჩაფიძე. დილამშვიდობისა ქალბატონ გულიკო, გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ვწანდებით. დილამშვიდობისა, გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. ქალბატონ გულიკო, თქვენ შეიძლება ითქვას, რომ უკვე რამდენიმე ათეული წელია მისი უწმინდესობის პულსზე გიდევთ ხელი, თქვენ უფრთხილდებით მის ყველაზე მნიშვნელოვან ზოგადად ადამიანისთვის მნიშვნელოვან ორგანოს, მის გულს, რომელსაც ალბათ ჩვენ ხშირად ვტკენთ მის უწმინდესობას, მაგრამ ამავე დროს გული, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანის სიყვარულს იტევს. პირველ რიგში, ვიდრე დავიწყებდეთ თქვენს უშუალო ურთიერთობაზე მასთან საუბარს, გვინდა მოგცეთ შესაძლებლობა პირდაპირ ეთერში მიულოცოთ მის უწმინდესობას ეს მნიშვნელოვანი თარიღები. ჩვენო უწმინდესობა, ჩემო უწმინდესობა, მე ბედნიერი ვარ და გახარებული ვარ, რომ დღეს ალბათ ერთ-ერთ პირველს მიწევს დღევანდელი დღის მილოცვა უწმინდესისთვის. გისურვებთ უწმინდესო პირველ რიგში ჯანმრთელობას, სიმხნევეს, სულიერ სიწყნარეს და იმ უშრეთ ენერგიას, რომლითაც ასე უხვად ბრძანდებით თქვენ დაჯილდოებული. თქვენ ბრძანდებით მთელი ერის, ყველა ჩვენის იმედი, სიხარული, ყველაფერი თუ რამე შეიძლება იცოცხლე და სულ ჯანმრთელი იყავით და აი ეს ენერგიით სავსე იყავით. თქვენ იმდენ რამეს აკეთებთ საქართველოსთვის და ყველა ჩვენთვის, რომ თქვენი მადლი უნდა დიდხანს, ძალიან დიდხანს კიდე გაგრძელდეს. განუსაზღვრელია ის მოღვაწეობა, რასაც თქვენ აკეთებთ. ჯერ მარტო ის, რომ აი ამდენი ასეული 1000 ბავშვი მოინათლა საქართველოში. ამან მშობიერობა და ძალიან გაზარდა, ძალიან, იმიტომ რომ თითქმის ნოლზე იყო დასული. ეხლა ყველა ოჯახი ცდილობს, რომ ყავდეს ნათლული უწმინდესის. პირადად მე 2 შვილთაშვილი მყავს ტყუპები და ისინი უწმინდესის ნათლულები არიან. მე ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან ამაყი ვარ, რომ ჩემი შვილთაშვილები აი ესეთი პატრიარქის ნათლულები არიან. ქალბატონ გულიკო, თქვენ 30 წელია უკვე ყური გაქვთ მიგდებული პატრიარქის გულისცემაზე და უფრთხილდებით მთელი საქართველოსთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანის ჯანმრთელობას. გაქვთ როგორც პროფესიული, ასევე პირადი ახლო ურთიერთობა. როგორ დაიწყო? შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ თქვენი ისტორია პატრიარქთან დაკავშირებული? რასაკვირველია შემიძლია. სამწუხაროდ მე პატრიარქთან შეხვედრა არასოდეს არ მქონია 99 წლამდე. სამწუხაროდ პატრიარქთან მიმიყვანა მე ჩემმა ტრაგედიამ. 99 წლის 11 სექტემბერს, არ ვიცი, ჩემთვის ცაჩა მოინგრა, მიწა გასკდა, სიცოცხლე შეჩერდა. მე არ ვიცი რა ვთქვა, მე აღარაფერი ამ ქვეყანაზე არ მინდოდა. მე ავტოავარიაში დამეღობა უმცროსი ვაჟი, 27 წლის ბიჭი, უნიჭიერესი განათლებული ბიჭი. მე არაფერი და აღარავინ აღარ მინდოდა. მე მინდოდა სიკვდილი და იცით, მცდელობაც მქონდა ამისი. და მაშინ მიმიყვანეს უწმინდესთან. როცა მივდიოდი, მე მინდა მართალი გითხრათ, მე გაღიზიანებული მივდიოდი, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვიყავი, ვინ რა უნდა მითხრას, ვინ რა უნდა, რითი უნდა მანუგეშოს, რო ზედმეტია ჩემი იქ წასვლა. მაგრამ რო შევედი და უწმინდესი დავინახე, ეს წმინდანი პიროვნება რო დავინახე, ეს სიკეთით სავსე ადამიანი რო დავინახე, რომელმაც ისეთი სიყვარულით გამიღიმა, აი რაღაცა მოხდა ჩემში იმ მომენტში. უწმინდესი მომეფერა, მანუგეშა, ძალიან ბევრი მელაპარაკა, ისიც მითხრა, რომ აი ეს აზრები, რაც მე მაქვს, ეს ყველაზე დიდი ცოდვა,
რომ მე უნდა სხვანაირად მე მინდა ჩემი შვილი ვეუბნებოდი მე არავინ არ მინდა არავინ აი თუ მე მინდა ჩემი შვილი მე უნდა სულ სხვანაირად მოვიქცე მე უნდა დაუბრუნდე ჩემს საქმეს მე უნდა ვიმუშაო მე უნდა ვაკეთო სიკეთე და დავეხმარო ყველა გაჭირებულს ამ ლაპარაკის მერე იცით ჩემში შეიცვალა რაღაცა ყველაფერი ну ყველაფერი როგორ შეიძლება ამ დროს შეიცვალოს მაგრამ განწყობები უწმინდესმა რასაკვირველია შეძლო მე მეორე დღეს წავედი სამსახურში და საღამოს დაარეკინა და იკითხა მე წავედი თუ არა სავანტყოფოში მე წავედი სავანტყოფოში და აი მის მერე დავიწყე სიარული უკვე ყოველ დღე როგორც დავდიოდი დილიდან რამდენი საჭირო იყო და ვცდილობდი ყველა ავანტყოფს მოვფერებოდი კიდევაც და დავხმარებოდი ყველანაირად როგორც კი შეიძლებოდა იცით რა უწმინდესმა ნუ წამომაყენა ხელზე მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჩემი რა ვიცი ალბათ ესეთი ბედი მაქვს რამდენიმე წელიწადში მეუღლე გარდამეცვალა მეუღლე ჩემი იყო ექიმი ქირურგი საკამოდ ფიზიკურად ძლიერი პიროვნება იყო სიცოცხლით სავსე იყო ამ ტრაგედიამდე მაგრამ ამას იმან ვერ გაუძლო თითქოს ძლიერმა მამაკაცმა ამან იმ ვერ გაუძლო ამას ყველაფერს მე კი გაუძელი როგორც ხედავთ და დღეს აი აქვსი ვარ და გარდაიცვალა აქაც უწმინდესის ნუგეში და თანადგომა იყო რამდენიმე წელიწადში მეორე შვილი გამიხდა ალბათ უფროსი ვაჟი იმას დაემართან განუკურნებელი დაავადება ფილტვების სიმსივნე რასაკვირველია ყველგან ვიყავით უწმინდესის სუგვერდში მედგა მისი ლოცვა მისი კურთხევა მისი ჯვრის ჩუქება ჩემ შვილისთვის ყველანაირად მორალურად ფიზიკურად ყველანაირად თუ ადამიანს რაღაცი დახმარება შეუძლია ყველანაირად მეხმარებოდა უწმინდესი რო ჩავედით გერმანიაში ნუ საშინელი საჟელი გამოგვიტანეს რო ეს არის ფორმა რომელიც არ ექვემდებარება არც ოპერაციას და სამწუხაროდ არც დასხივებას და არც ქიმიოთერაპიას და რო გამოვედით ექიმიდან კარიბში არ ვიყავით გამოსული პირველი ზარი იყო საქართველოდან და ეს ზარი იყო უწმინდესის აი თითქოს იგრძნო რომ იმ მომენტში გამოვედით იმ პერიოდში 1 საათის და 2 საათის განმავლობაში არავის არ დაურეკია და უწმინდესმა დარეკა ჩვენ ჯერ კიდე კარებში ვიყავით აი მან იგრძნო და რო უთხარი უწმინდესო მე საბოლოოდ დავიღუპე მითხრა გულიკო გაგამაგრდი არ შეგეშინდეს და ბიჭი არ შეაშინო წამოდით თბილისში რასაკვირველია რამოდენიმე დღეში ჩვენ ჩამოვედით თბილისში იმის მერე უწმინდესის ყურადღება და ლოცვა კურთხევა ჩვენ არ დაგვლებია მაგრამ ნუ სამწუხაროდ ვერაფერი ვერ გამომივიდა 9 თვეში დაიღუპე როცა ვიყავით სავანტყოფოში და უკვე მარცვით სუცქაზე იყო ვიღაცამ უთხრა უწმინდეს რომ გულიკო არაფერს არ ჭამს საკვებს არ ღებულობს და საათის 11-12 იყო ღამის ერთი ფინჯანი მაწონი გამომიგზავნა და დააბარა იცოდე აუცილებლად ეს უნდა მიიღოს ჩემი შვილი მარცვით სუნთქვაზე იყო იმ დროს და მე ეს მაწონი ნაწილი ჩავასხე მას და მე დარწმუნებული ვიყავი რომ ამითი მე ჩემ შვილს რაღაცას ვშველი ალბათ მე უწმინდესის ხელით თუ აი რაღაცით ალბათ ვაზიარე იმ მომენტში და იმ ღამეს დამთავრდა ყველაფერი ქალბატონ გულიკო თქვენ არც მაგმაცალა ჩვენ უფალმა 3 წელიწადი არ იყო გასული ჯერ ჩემი უფროსი ვაჟი შვილი 23 წლის ბიჭი გარდაიცვალა
მე არ ვიცი ჯანმრთელი სიცოცხლით საქმე განათლებული მე არ ვიცი ეს რა იყო და აქაც უწმინდესი იყო ჩემთან აქაც უწმინდესი მაწყნარებდა აქაც უწმინდესი მავალდებულებდა რომ მე უნდა მეკეთებია საქმე უნდა მეკეთებია სიცოცხლე უნდა დავხმარებოდი ყველას და დღემდე მისი ლოცვა კურთხევა მომსდევს დღემდე და მე თუ დღეს ცოცხალი ვარ მე თუ ვცხოვრობ მე თუ რაღაცას ვაკეთებ მე თუ ეს შევძელი რომ ჩემი ცრემლი არავის არ უნახავს ჩემი წუწუნი ჩემი ლაპარაკი ემოციური ლაპარაკიც კი არც კლინიკაში არც ავანტყოფებთან არც ავანტყოფის პატრონთან არც თანამშრომლებთან აი ვისაც არ უნდა კითხოთ ყველას გონია რომ მე ძალიან კარგად ვარ ფიზიკურად მორალურად მაგრამ ეს არის ნიღაბი და ამას მასწავლა უწმინდესმა როგორ მესწავლა მე არ ვიცი მე ბედნიერი ვარ რომ მე იმ პერიოდში ვარ როცა მოღვაწეობს ჩვენი უწმინდესი მე ბედნიერი ვარ რომ უწმინდესმა მომცა საშუალება რომ მის გვერდში ვიყო ნებისმიერ დროს მას ჩემთვის რამდენჯერმე უთქვამს გულიკო საპატრიარქოზე ეს შენი სახლია და შენ ნებისმიერ დროს შეგიძლია მოხვიდე და აქ იყო ერთი პერიოდი ოთახიც გამომიყო რომ შემძლებოდა იქ წავსულიყავი და დარჩენილიყავი ხოლმე დარჩენით მე იქ არ დარჩენილი ვარ მაგრამ სიარული დღემდე მისი ლოცვა კურთხევით ვარ და ღმერთო დიდხანს კარგად ამყოფე და ჯანმრთელად ამყოფე ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ჩვენი იმედი ჩვენი ყველასი იმედი და ნუგეში ამინ ამინ ქალბატონო გულიკო თქვენ ეთერს გარეთ ბრძანეთ რომ ნურც ერთი ექიმი ნუ შეედრებაო პატრიარქს იმდენი სიცოცხლე ყავს გადარჩენილიო და თქვენ ბრძანდებით ცოცხალი მაგალითი ერთ-ერთი გადარჩენილი პატრიარქის სიცოცხლისა ასევე ქალბატონი ბზიაკაცაძის ისტორია არის გახმაურებული და ყველა მიცის და კიდევ ასეთი რამდენი ადამიანი შეიძლება ჩამოითვალოს თქვენ არიცით და ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენ მობრძანდით და თქვენთვის ასეთი მძიმე ისტორია მოგვიყევით მაგრამ თქვენ გაქვთ განსაკუთრებული მისია უფლისგან მისია რომ გაუფრთხილდეთ დიდი მამის ილია მეორის ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი დიდი მადლობა თქვენ რომ მომეცით საშუალება მიმელოცა უწმინდესისთვის და კიდე დიდი მადლობა და კიდე ერთხელ ულოცავ უწმინდეს და ერთი დიდი თხოვნა იქნება გაუფრთხილდეს თავის თავს გაუფრთხილდეს მოიხარჯება ბოლომდე გაუფრთხილდეს ქალბატონ გულიკო უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ იმისათვის რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი მე ძლივს გამიჭირდა ემოციების შეკავება გულწრფელად გეტყვით ძალიან ძიმე მოსასმენი იყო ეს ყველაფერი მაგრამ ამავე დროს იმედის მომცემი რომ სხვებსაც აძლევთ მაგალითს თქვენ იმისას რომ არ შეიძლება სიცოცხლეზე უარის თქმა და ამის უდიდეს მაგალითს როგორც ბრძანეთ ამდენი ხნის მანძილზე ამაზე ვსაუბრობდით მისი უწმინდესობა იძლევა დიდი მადლობა ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს და გილოცავთ დღესასწაულს ვულოცავთ ჩვენს მაყურებელსაც კიდევ ერთხელ საიუბილეო თარიღებს მისი უწმინდესობის აღსაყდრებიდან 40 წლის თავს და დაბადებიდან 85 წლის იუბილეს და ასევე ყველას გილოცავთ წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხსენების დღეს საუკეთესო სრულებით ხვალამდე გემშვიდობებით დიდი მადლობა რომ გვიყურეთ ბედნიერ დღეს გისურვებთ ხვალამდე